პირველ რიგში მე დავიწყებ ჩემს გამოსვლას პოლიციელების მიმართ მადლობით. სისტემაში თვითონ პოლიციაში მსახურობს ძალიან ბევრი ღირსეული პოლიციელი. მე თვითონ როგორც ერთ-ერთი ადამიანი, რომელიც სხვათა შორის არ არის შორს პოლიციისგან, შემიძლია ვთქვა, რომ ამ ადამიანებს ნამდვილად ეკუთვნის დამსახურებული მადლობა თითოეული ჩვენთაგანისგან, საქართველოს მოქალაქეებისგან. და მე დარწმუნებული ვარ, რომ მადლობის გარდა ამ ადამიანებს ეკუთვნით ღირსეული პირობები, ხელფასები, ღირსეული დამოკიდებულება, ის რომ ჩვენთვის და მათ შორის ხელისუფლებისთვის პოლიციელი ყოველთვის იყოს ის ადამიანი, რომელიც წარმოადგენს პირველ ადამიანს, დამსახურებულ ადამიანს ფორმაში, სახელმწიფოს წარმოადგენს ფორმაში. ამიტომ მე არ მინდა ხოლმე, ბატონ მინისტრო, ხშირად მე ორჯერ ვიყავი არჩევნებზე, მე თვითონ კანდიდატი და არ მინდა ვიხილო ის სურათი, რომელიც ხშირად გვინახავს ჩვენ, როდესაც სამწუხაროდ პოლიციელი დგას საარჩევნო უბნებთან და შემდეგ ხშირად ვერაფერს ვერ აკეთებს ხოლმე იმ ადგილობრივი კრიმინალური დაჯგუფებების წინააღმდეგ, რომლებიც მობილიზებულები არიან ხშირად საარჩევნო უბნებთან. მე არ მინდა ესეთი სურათი ვნახო, მე მინდა ყველა პოლიციელი იყოს გამორჩეულად მხოლოდ ხალხის სამსახურში და მე დიდი იმედი მაქვს, რომ ამ ქვეყანაში დადგება ესეთი დრო, როდესაც ნამდვილად საქართველოს პოლიციელი არ იქნება არცერთი პარტიის სამსახურში, არამედ იქნება ხალხის სამსახურში თავიდან ბოლომდე. მე ვფიქრობ, რომ სხვა შორის ცუდია, რომ ბატონ დინარაძე არ არის დარბაზში, მაგრამ ვინც არიან ჩემი კოლეგები დარბაზში, მე იმათ გასაგებად მინდა რამოდენიმე წინადადება თქვა. მე გავეცანი თქვენ მოხსენებას, ბატონ მინისტრო, და თქვენს მოხსენებაში გაქვთ საკმაოდ ვრცლად გიწერიათ საერთაშორისო თანამშრომლობის შესახებ, რომ თქვენ ქონდათ ოფიციალური ვიზიტების გარდა პარტიორ სახელმწიფოებთან ორმხრივი თანამშრომლობის ფარგლებში ხელი მოაწერა რამდენიმე მნიშვნელოვან ოქმსა და ხელშეკრულებას, აქტიურად გაგრძელდა როგორც გაცვლითი სასწავლო პროგრამები, ასევე ტექნიკური და ინფრასტრუქტურული პროექტების განვითარება დონორების მხარდაჭერით. ასევე გიწერიათ, რომ ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს დახმარებით 2023 წელს სწრაფი რეაგირების მთავარი სამართველოს თანამშრომლებს ჩაუტარდა სწავლება, 7 სწავლება და საერთო ჯამში ამერიკის შეერთებული შტატების მხარდაჭერით სასაზღვრო პოლიციის 200-მდე თანამშრომელი გადამზადდა. ეს არის ძალიან მისასალმებელი. ამერიკის შეერთებულ შტატებს ნამდვილად აქვს დიდი დამსახურება ჩვენი პოლიციის წინაშე. მე თვითონ პოლიციის აკადემიაში, როდესაც დავიწყეთ ჩვენ მუშაობა, პრაქტიკულად მთელი ინფრასტრუქტურა გამართული იყო ამერიკის შეერთებული შტატების სპეციალური პროექტის მიერ. და ამ დროს მე მივესალმები ამას, მივესალმები ჩვენს ძალიან სერიოზულ პარტნიორებს ამ გაცვლით თანამშრომლობას. მაგრამ ბატონ მინისტრო, გარეთ რომ გახვალთ ტრიბუნასთან უმრავლესობის ლიდერი მთელი ამ დღეების განმავლობაში და არა მხოლოდ თავს ესხმის ამერიკის შეერთებულ შტატებს, ჩვენს ყველაზე მნიშვნელოვან პარტნიორებს და საუბრობენ იმაზე, რომ თითქოს ამერიკის შეერთებული შტატები და საერთაშორისო პარტნიორები რაღაც ფინანსურ დახმარებას აძლევენ გაურკვეველ არასამთავრობოებს და ასე ვთქვათ, რაღაცა პარტიულ დახმარებებში ადანაშაულებენ. ამ დროს ამერიკის შეერთებული შტატების ჩვენი პარტნიორების თანხა ძვირფასო ჩემო თანამოქალაქეებო ზუსტად ესეთ მნიშვნელოვან პროექტებში იხარჯება, როგორიც არის ჩვენი პოლიციელების გადამზადება, როგორიც არის იგივე არასამთავრობო სექტორი, რომელიც ძალადობის ხორბ ქალებზე მუშაობს და ასე შემდეგ. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც მინდა მე შევახსენოთ ჩემს კოლეგებს, როდესაც უცხოურ ფულზე საუბრობენ, არის ორი ფაქტი, რომელიც მე მგონი გამოგჩათ, ბატონ შალა, თქვენს გამოგჩათ, მე მგონი, როგორც როდესაც უცხოურ დაფინანსებაზე საუბრობთ. და ეს პირველი ფაქტი არის შემდეგი: ქართულ ოცნებას საპატიო თავმჯდომარედ ყავთ ადამიანი, რომელმაც მთელი თავისი კაპიტალი დააგროვა რუსეთში. ბატონ ბიძინა ივანიშვილი,
1988 წელს ივანიშვილმა დატოვა საქართველოს და საქმიანობა განაგრძო მოსკოვში. სადაც ახალ პარტნიორებთან ერთად გააგრძელა კომპიუტერებით ვაჭრობა. გარკვეული დროის შემდეგ კომპიუტერებთან ერთად ბრუნვაში ჩართეს ასლგადამღები აპარატები და ტელეფონები. ამის შემდეგ ელექტროტექნიკის წარმოებელი ქარხანა შეიძინეს ჰონგ-კონგში. ქართულ ოცნებას ასევე როდესაც უცხოურ დაფინანსებაზეა საუბარი, პრემიერ-მინისტრად ყავდა ადამიანი, რომელიც მაგალითად 900,000 ლარზე აქვს, რომელსაც მიღებული ჩინური კომპანიისგან. ირაკლი ღარიბაშვილმა, სანამ თავრობაში თავდაცვის მინისტრად დაბრუნდებოდა, წელიწად ნახევარი იმუშავა ჩინური კომპანიის მრჩევლად და ხელფასად 410,000 ლარი მიიღო. ამ დროს კომპანია CEFC უკვე გახვეული იყო საერთაშორისო სკანდალში. აღმოჩნდა, რომ კომპანიას, რომელმაც მილიარდობით დოლარის გარიგებები დადო მსოფლიოს არაერთ ქვეყანაში, მათ შორის აღმოსავლეთ ევროპისა და აფრიკის ქვეყნებში, სინამდვილეში ფინანსური პირამიდა ჰქონდა აწყობილი. ესე იგი, ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ამერიკის შეერთებული შტატები, რომელიც მხარს უჭერს საქართველოს სუვერენიტეტს, ტერიტორიულ მთლიანობას, ეხმარება ჩვენს პოლიციელებს, ეხმარება ჩვენს ჯარს, ძალიან დიდი ხანი. ეს და შემდეგ ასეთ ქვეყანას და მათ შორის ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს მართველი პარტიის წარმომადგენლები თავს ესხმიან, მაშინ როდესაც მართველი პარტიის დამაარსებელი და საპატიო თავმჯდომარე მთელი თავისი ფინანსური კაპიტალი მობილიზებული აქვს რუსეთში. ხო, ანუ ის 98 წლიდან ბატონი ბიძინა ივანიშვილი წავიდა რუსეთში, შემდეგ ეს რამოდენიმე წლის შემდეგ იქ მთელი მილიარდობით ფული, რომელიც დააგროვა, წარმატებით გამორეცხა რუსეთიდან, რაც ხათაშორის ძალიან იშვიათად რომ მომხდარიყოს, ანუ არ მომხდარა ესეთი ფაქტი, ნებისმიერი დიდარი ადამიანი, რომელმაც დააგროვა დიდი რაოდენობით კაპიტალი რუსეთში, ან დაიჭირეს, ან მოკლეს და ეს ყველას ძალიან კარგად გვახსოვს. ასევე ბატონი ღარიბაშვილი, რომელიც თურმე ჩინეთში მუშაობდა და ჩინურ რაღაც საეჭო კომპანიებში ძალიან სერიოზული, ასე ვთქვა, დაინტერესებაც ჰქონია ფინანსური. აი ამ სიტუაციაში, როდესაც გამოხვალთ ტრიბუნასთან ძირფასო უმრავლესობის წევრებო, დადგებით და დაიწყებთ ჩვენს ამერიკის შეერთებულ შტატებზე პარტნიორზე თავდასხმას, გაგახსენებთ ხოლმე ჩვენი პოლიციელების წვრთნის პროგრამას. გაგახსენებთ იმას, რომ მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატების ძალიან სერიოზული დახმარებით ბატონ მინისტრ ალბათ ეს ეცოდინება შინაგან საქმეთა სამინისტროს სასროლეთი ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული რეგიონში სწორედ არის ჩვენი პარტნიორების დახმარებით გამართული. კარგად გაგახსენეთ, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ეხმარება იმ ძალადობის იმ არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომლებიც მუშაობენ მაგალითად ძალადობის მსხვერპლ ქალებზე და მათ შორის ბავშვებზე, რა კითხვაც მე დაუსვი ასევე მინისტრს. და აი ამ სიტუაციაში, როდესაც ჩვენ ყავს ადამიანი მართველად ამ ქვეყნის, რომელმაც მთელი თავისი ფინანსური ქონება დააგროვა რუსეთში, მე უცხოურ დაფინანსებაზე ძალიან ნაკლებად ვისაუბრებდი ხოლმე. ასევე ძალიან დიდი ბოდიში, ნუ მაწყვეტინებთ, მე არ ვიცი თქვენ რა გინდათ და მე რა გამოდით და მე ისაუბრებ თქვენი დროით. ასევე ბატონ მინისტრო, ახლა მე მოვისმინა თქვენი პასუხი ძალიან ესე მათ შორის იმ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე, რომელიც აწუხებს ჩვენ საზოგადოებას. სტატისტიკა მინდა გავხსნა და ამიტომ თუ შეიძლება რომ აპატიოთ რამდენიმე წუთი. რამოდენიმე კვირის განმავლობაში მთელი ქართული ოცნების ესე ვთქვათ პროპაგანდა მობილიზებული იყო იმაზე, რომ რაღაც არარსებულ პრობლემაზე საუბრობდნენ, მერე ეს პრობლემა დაივიწყეს, რატომღაც აღმოჩნდა, რომ ჩაუვარდათ ეს თემა. ეს ეხებოდა იმ პროპაგანდას თითქოს ვინმე LGBT პროპაგანდას აკეთებდა და ეწეოდა ქართული ოცნების გარდა. და არც ერთი სიტყვა ბატონ მინისტრომ მე თქვენ რა კითხვას დაგისვით არ უთქვავს არასდროს ბატონ დინარაძეს, მაგალითად, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გამომსვლელი იყო ხოლმე ამ თემაზე, მაგალითად იმ სტატისტიკაზე, რა სტატისტიკაც მე ხა მინდა მოვიყვანო და ეს არ არის ჩემი მოგონილი.
სისხლის სამართლის სტატისტიკის ოფიციალური ანგარიშის მიხედვით 2023 წლის პირველ ხუთეში არასრულწლოვანი დაზარალებულად სექსუალური ძალადობის 75 საქმეზე წნეს. ეს ძალიან ძიმეა. იანვარში მაგალითად ეს იყო დაახლოებით 7 არასრულწლოვანი სექსუალური ძალადობის ობიექტი მსხვერპლი. თებერვალში ეს იყო 9 ბავშვი. მარტში ეს იყო ასევე 9. აპრილში, არ ვიცი, 17 შემთხვევა იყო. მაისში 16 შემთხვევა იყო და ზოგადად 2023 წლის პირველ ხუთეში დაზარალებული სტატუსი 623 არასრულწლოვანს მიენიჭა. ძვირფასო კოლეგებო, რომელიმე თქვენ გაგას თუ გახსოვთ აი ამ სტატისტიკაზე განგაში ზარი ატეხილი, მათ შორის უმრავლესობის წევრებისგან, რომლებსაც განგაში ზარი ატეხეს თურმე რაღაც პრობლემაზე, რომელზეც პრაქტიკულად რომელიც საერთოდ არც ერთ ჩვენს თანამოქალაქეს არ აწუხებს. ასევე მეორე სტატისტიკა მინდა გაგაცნოთ, რაზეც ასევე ვისაუბრე, თქვენს კითხეთ ამაზე ბატონ მინისტრო. 2018 წლიდან 2022 წლის ჩათვლით, იმიტომ რომ 2023 და 24 წლის მონაცემები პრაქტიკულად არ ყოფილა პროკურატურიდან გამოცემული, ამ დარბაზში საქართველოს გენერალური პროკურორი არ მოსულა. თქვენგან განსხვავებით არც ერთხელ. და მე კიდე მინდა გამოვიყენო ეს ტრიბუნა და თქვა, რომ საქართველოს გენერალური პროკურორი უნდა მოვიდეს საქართველოს პარლამენტში და გასცეს კითხვები პასუხს ისევე როგორც თქვენცებთ. მაგალითად იმ პრობლემაზე, რომელიც ჩვენ ყველას გვაწუხებს, ფემიციდზე, ბავშვებზე და დიახ, ძალიან სერიოზულ დანაშაულებზე, რომელიც რეალურად ჩვენ საქართველოს მოქალაქეებს აწუხებს. არ მოსულა ანგარიშს აგზავნის წერილობით, მაგრამ არ მოდის. არეკადრება ბატონ შოთაძეს, რომ მოვიდეს საქართველოს პარლამენტში. მაგალითად 2018 წლიდან 2022 წლის ჩათვლით ქალთა მკვლელობებისა და მკვლელობების მცდელობების 183 შემთხვევა დაფიქსირდა. და მათგან სხვა შორის 76 შემთხვევას ფემიციდის კლასიფიკაცია მიეცა და ძალიან ძიმეა ის რეალობა, რა რეალობაც გვაქვს, ბატონ მინისტრო, თქვენ იცით ეს რეალობა და ნამდვილად დარწმუნებული ვარ შეწუხებული ბრძანდებით, მაგრამ შეწუხებული მე არ მინახავს გარეთ ტრიბუნასთან ადამიანები, რომელიც საუბრობენ იგივე რაღაც უცხოურ დაფინანსებაზე და ერთხელ არ უხსენებიათ ფემიციდის შემთხვევა. არც ერთხელ. არ გამოსულა არც ერთხელ ჩვენი, ესე ვთქვათ, ის ადამიანები, ვინც ტრიბუნასთან დგანან ხოლმე და არ უსაუბრიათ, რომ ქალებს კლავენ, რომ ახალგაზრდა ქალი აკუწეს რამოდენიმე კვირის წინ, რომ ბავშვების პრობლემა გვაქვს. არ უსაუბრიათ ამაზე. გარეთ ტრიბუნასთან არ უსაუბრიათ, მარიამ. არ უსაუბრე კომიტეტში რაშუაშია, როდესაც გამოდიხარ და საუბრობ იმაზე, რომ თურმე ამერიკის შეერთებული შტატების რაღაცა დაფინანსება კონსპირაციის თეორიებს აგებ და შემდეგ აღმოჩნდა, რომ თურმე ესეთი პრობლემებია და აგერ მინისტრის დაინტერესებული ამ პრობლემით, მაშინ როდესაც ჩინური და რუსული ფინანსური კაპიტალია მთავარი განსაზღვრელი ივანიშვილის და ღარიბაშვილის, ესეთი პრობლემები თურმე არაწუხებთ უმრავლესობის წარმომადგენლებს. ამიტომ მე გისურვებთ, მიუხედავად განსხვავებული ჩვენი შეიძლება პოლიტიკური პოზიციებისა და შეხედულებისა, მე გისურვებთ, რომ ეს პრობლემები მოეგვარებინოს საქართველოს პოლიციას. პრობლემები, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენი საზოგადოებისთვის, ქალების კვლელობა, ბავშვებზე ძალადობა, ჩვენი ადამიანების გასვლა საზღვარგარეთ და მართლაც მე იმ დღეს გუშინაც თქვი და არ მინდა რომ აუცილებლად კიდევ გითხრათ თვითფასო კოლეგებო, სხვა შორის აქ მამუკამ დინარაძემ იხუმრა რომ შენ ხო წახვედიო და ხო ჩამოხვედიო მერე და მე გითხარით გუშინაც რომ ოჯახის წევრი მყავს ემიგრაციაში, რომელიც დღემდე არ არის საქართველოში და мама ისა გარდაიცვალა რომ ვერ ნახა ჩემი ძმა. ამიტომ როდესაც ესეთ თემებზე საუბრობთ ჩვენ, ჩვენ მარტო ჩვენი სახელით კი არ ვსაუბრობ, ჩვენ ვსაუბრობთ საქართველოს მოქალაქეების სახელით და მე გისურვებთ და პოლიციას ვსურვებ, რომ ეს პრობლემები მოეგვარებინოს და არა ის საარჩევნო манипуляციები, რომელზეც ხშირად მეც მისაუბრია როგორც კანდიდატს. მადლობა. ლოთ ვახტანგ მეგრელიშვილი 15 წუთი.